თავი 46. აიყარა ისრაელი, თან წაიღო ყოველივე რაც გააჩნდა და მივიდა ბეერშებაში და შესწირა მსხვერპლი მამამისის ისაკის ღმერთს და ელაპარაკა ღამის ხილვაში ღმერთი ისრაელს. იაკობ, იაკობ, უპასუხა, აქავარ, უთხრა, მე ვარ მამაშენის ღმერთი, ნუგეშინია ეგვიპტეში ჩასვლა, რადგან იქ გაქცევ დიდ ხალხად. მეწამოვალ შენთან ერთად ეგვიპტეში და მევე გამოგიყვან უკან. თავისი ხელით დაგიხუჭავს თვალებს იოსები. გაემგზავრა იაკობი ბეერშებაყიდან და წაიყვანეს ისრაელის ძეებმა იაკობი თავიანთი მამა და თავიანთი ცოლშვილი ფარაონის მიერ გამოგზავნილი ურმებით. წამოასხეს თავიანთი პირუტყვი და წამოიღეს მთელი ქონება, რომელიც მოიხვეჭეს ქანაანის ქვეყანაში და მივიდნენ ეგვიპტეს. იაკობი და მთელი მისი შთამომავლობა მასთან ერთად. თავისი ძენი და თავისი ძეთა ძენი, თავისი ასულნი და თავის ძეთა ასულნი, მთელი თავისი შთამომავლობა მიიყვანა თავისთან ერთად ეგვიპტეში. ესენი იყვნენ ეგვიპტეში მისული ისრაელის ძეები. იაკობი და მისი ძენი, იაკობის პირმშო რეუბენი, რეუბენის ძენი, ხანოქი, ფალუ, ხეცრონი და ქარმი. სიმონის ძენი, იემუელი, იამინი, ოხადი, იაქინი, ცოხარი და შაული, ქანაანელი ქალის ძე. ლევის ძენი, გერშონი, კეხათი და მერარი. იუდას ძენი, ყერი, ონანი, შელა, ფერეცი და ზერახი. ყერი და ონანი ქანაანის ქვეყანაში დაიხოცნენ. ფერეცის ძენი იყვნენ, ხეცრონი და ხამული. ისაქარის ძენი, თოლაყი, ფუვა, იობი და შიმრონი, ზებულონის ძენი, სერედი, ელონი და იახლელი. ესენი იყვნენ ლიას შვილები, რომლებიც ფადან არამში უშვა იაკობს, და დინა, მისი ასული, სულ 33 სული, ძენი და ასული. გადის ძენი, ციფიონი, ხაგი, შუნი, ეცბონი, ყერი, აროდი და არელი. აშერის ძენი, იმნა, იშვა, იშვი, ბერიყა და სერახი, მათი და, ბერიყას ძენი, ხებერი და მალქიელი. ესენი იყვნენ ზილფას ძენი, რომელიც ლაბანმა მოახლედ მისცა ლიას, თავის ასულს. 16 სული უშვა მან იაკობს, რახელის, იაკობის ცოლის ძენი, იოსები და ბენიამინი. და შეეძინა იოსებს ეგვიპტის ქვეყანაში მენაშე და ეფრემი, რომლებიც ასენათმა, ონის ქურუმის, ფოტიპერახის ასულმა უშვა. ბენიამინის ძენი, ბელაყი, ბექერი, აშბელი, გერა, ნაყამანი, ეხი, როში, მუფიმი, ხუფიმი და არდი. ესენი იყვნენ რახელის ძენი, რომლებიც შეეძინა იაკობს, სულ 14 სული. დანის ძე, ხუშიმი, ნაფთალის ძენი, იახცეელი, გუნი, იეცერი და შილემი. ესენი იყვნენ ბილხას ძენი, რომელიც ლაბანმა რახელს, თავის ასულს გაატანა მოახლედ. ესენი უშვა იაკობს, სულ 7 სული. ეგვიპტეში იაკობთან ერთად ჩასული ყოველი სული, მისი ნაშიერი, გარდა იაკობის ძეთა ცოლებისა, სულ 66 სული. იოსების ძენი, რომლებიც ეგვიპტეში შეეძინა, ორნი იყვნენ. იაკობის სახლეულის ყველა სული მასთან ერთად ეგვიპტეში რომ მივიდნენ, სულ 70 იყო და გაგზავნა იუდა იოსებთან, რომ გოშენისაკენ მიმავალი გზა ეჩვენებინა მისთვის და მივიდნენ გოშენის ქვეყანაში. აჰკაზმა იოსებმა თავისი ეტლი და წავიდა გოშენში ისრაელთან, თავის მამასთან შესახვედრად. და რა იხილა იგი, გადაეხვია და დიდხანს ტიროდა. უთხრა ისრაელმა იოსებს, ახლა თუნდაც მოვკვდე, რა კი ვიხილე შენი სახე, რადგან ჯერ კიდევ ცოცხალი ხარ. და უთხრა იოსებმა თავის ძმებს და მამის სახლეულს, წავალ, ვამცნობ ფარაონს და ვეტყვი, ჩემი ძმები და მამა ჩემის სახლეული ქანაანის ქვეყანაში რომ ცხოვრობდნენ, ჩემთან ჩამოვიდნენ. ვეტყვი, მეცხვარეები არიან ეს კაცები, მესაქონლეები და წვრილფეხა და მსხვილფეხა საქონელი, რაც გააჩნდათ, წამოასხეს. და როცა მოგიხმობთ ფარაონი და გკითხავთ, რა საქმიანობას ეწევით, ეტყვით,
Mesakonle halkı iqmen şeni monebis siqrmidan dğemde. Çvents da çveni mamebits. Rata damkvidrdet koşenis kveqanashi, radgan sisadzaglia egiptelthatvis qoveli metsxvare.